კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტის სტომატოლოგიის სპეციალობის პირველიდან მეხუთე კურსის სტუდენტებსა და რეზიდენტებს უნივერსიტეტის კანცლერი ვახტანგ წივწივაძე, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის რექტორი კახაბერ კორძაია, ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი ვიცერექტორი მარინა გედევანიშვილი, მედიცინის ფაკულტეტის დეკანი მაია ბიცკინაშვილი და კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტომატოლოგიის ქართული, რუსული და ინგლისურენოვანი პროგრამების ხელმძღვანელი ნანა მდინარაძე შეხვდნენ. Programmis ხელმძღვანელმა სტუდენტებს თერაპიული სტომატოლოგიის სარეზიდენტო პროგრამა გააცნო და სწავლის სპეციფიკაზე ესაუბრა. უნივერსიტეტის ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსმა ვიცერექტორმა მარინა გედევანიშვილმა აკადემიური პერსონალის შიდა თუ გასვლითი პრაქტიკული მეცადინეობებისა და მატერიალურ-ტექნიკური ბაზის საკითხებზე გაამახვილა ყურადღება. მან კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის კურსდამთავრებული წარმატებული რეზიდენტების ადგილზე დასაქმების შესაძლებლობაზეც ისაუბრა. დღეს საგანმანათლებლო სივრცეში ყველასათვის ცნობილია, რომ კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტომატოლოგიის პროგრამის კურსდამთავრებულთა წარმატება იყო მეტად თვალსაჩინო და გამორჩეული. ჩვენ მოუწოდეთ ყველას, რომ ვიდრე არჩევანს გააკეთებთ სხვა უნივერსიტეტის სასარგებლოდ, აქვე ჩვენთან დარჩენილებთან, მე პირადად როგორც ხარისხის სამსახურის უფროსმა მათ შევთავაზა, რომ სარეზიდენტო პროგრამის დასრულების შემდეგ თავისუფლად შეიძლება მათ ჩართვა სასწავლო პროცესში, გარკვეული სასწავლო კურსების განხორციელების მიზნით. დაგეგმილი გვაქვს ყველა ფაკულტეტის სტუდენტებთან შეხვედრა. ჩვენ გვაინტერესებს ყველაფერი, რისი თქმაც მათ ჩვენ თუ შეუძლიათ, დადებითიც და უარყოფითიც, სხვანაირად უნივერსიტეტის განვითარება შეუძლებელია. ამიტომ დღეს დაიწყო სტუდენტებთან შეხვედრის ციკლი სტომატოლოგიის პროგრამის სტუდენტები და ეს გაგრძელდება აუცილებლად მთელი თვის განმავლობაში. კანცლერი ვახტანგ წივწივაძე სტუდენტებს სიმულაციის ცენტრზე ესაუბრა, რომელიც კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტისა და ისრაელის წარმომადგენლების ახალ ერთობლივ პროექტს წარმოადგენს. ცენტრი უნივერსიტეტის ბაზაზე აშენდება და სტუდენტებს საშუალება ექნებათ უცხოელი პროფესორების ლექციებისა თუ პრაქტიკული მეცადინეობების პარალელურად ისრაელში გაცვლითი პროგრამებით ისარგებლონ. სტუდენტებმა წამოჭრეს თუ საჭირო როტო საკითხები, მაგალითად რომელიც ეხება სტუდენტს და ველოდები, რომ ანუ განხორციელდება ყოველივე ეს. შეხვედრის ბოლოს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტს ნათია ქადარიას თერაპიული სტომატოლოგიის რეზიდენტის დამადასტურებელი სერტიფიკატი გადაეცა. აუცილებელია სტუდენტების აზრის გათვალისწინება, რომ მომავალში სწავლა ჩვენ უნივერსიტეტში კიდევ უფრო იყოს პრესტიჟული, კიდევ უფრო იყოს სასიამოვნო ჩვენი სტუდენტებისათვის.